პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ პოლიციამ დააკავა ერთი ადამიანი, ქეთა ციცქიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ქეთა, რა გახდა, ვინ დააკავეს და რა გახდა ამ დაკავების მიზეზი? Ketim, ეს პროცესები დაიწყო მას როცა 9 აპრილის ქუჩიდან პარლამენტის გვერდთა შესასვლელიდან ადამიანები ამოდიოდნენ უკანა შესასვლელის მხარეს. ჩვენ დავინახეთ, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლებმა, ნიღბიანებმა ერთი ადამიანი შეიყვანეს აქ სახელმწიფო დაცვის დეპარტამენტის ეზოში, ვიკითხეთ რა ხდებოდა და გვითხრეს, რომ ჩვენ შეგვაგინა და ამის გამო დავაკავეთ, თუმცა მალევე როგორც ჩვენ ვიცით, შიგნით არ დაუტოვებიათ ეს ადამიანი და გამოუშვეს გარეთ და შესაბამისად ის უკვე თავისუფალია. თუმცა ამის შემდეგ პროცესები განვითარდა ასე, რომ აქ იდგნენ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები, დაახლოებით 30-40 ადამიანი, ერთ-ერთი მანქანის გარშემო, რომელიც არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის უფროსის ზვიად ხარაზიშვილის, იგივე ხარებას მანქანა, ის თავადაც აქ იმყოფებოდა და ჩვენი კითხვის შემდეგ, როდესაც ვკითხობდით, რატომ აკავებდნენ ადამიანებს და რა უნდათ საერთოდ გარეთ რა ოპერაციას ატარებდნენ მაშინ, როდესაც აქ არავინ აღარ იყო და ადამიანები უკან შესაძლოთან მიდიოდნენ, მან რატომღაც დაიწყო ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის გინება მედიის თანდასწრებით, ასე რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი არსებობს, რა თქმა უნდა, ჩანაწერი და ჩვენ ახლა შეგვიძლია, მე მგონი უკვე, რომ ვნახოთ პირდაპირ ეთერში. ამის შემდეგ უკვე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები, მათ შორის ხარებაც, შევიდნენ იქ შიგნით, სადაც არის მათი, ასე ვთქვათ, განთავსების ადგილი. აი, ხედავთ ახლა კადრში, ხო, სახელმწიფო დაცვის უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის ეზოს ტერიტორია ეს, სადაც განლაგებულები არიან ისინი შიდა ეზოში. რატომ იყვნენ გარეთ გამოსული მაშინ, როდესაც დაახლოებით 50-მდე აქციის მონაწილე იყო მხოლოდ აქ ტერიტორიაზე და 9 აპრილის ქუჩიდან პარლამენტის უკანა შესასვლელთან ადიოდნენ? არ ვიცით, ამაზე პასუხი არ ქონდათ. მხოლოდ ნახეთ მათი მხრიდან აგრესია აქციის ერთ-ერთი მონაწილის მიმართ, როგორც ისინი გვიმტკიცებდნენ, მან შეაგინა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლებს. უნდა აღინიშნოს ერთი დეტალი, რომ სამართალდამცველები, სპეცრაზმელები, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები არასდროს ესე მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ ხოლმე, ყოველთვის არიან ჩუმად, იმიტომ რომ თუ ვინმე რამეს გეტყვის, ეს არიან ხოლმე პასუხისმგებელი პირები უფროსები, თუმცა დღეს რატომღაც ყველა მათგანს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ჩვენთვის ეპასუხა კონკრეტულ კითხვებზე აგრესით, მათ შორის აქციის მონაწილეების მისამართითაც. როგორც გითხარით, ახლა უკვე ისინი შევიდნენ შიგნით, 9 აპრილის ქუჩაზე იდგნენ გარეთ უფროსთან, ზვიად ხარაზიშვილთან, იგივე ხარებასთან ერთად გადაინაცვლეს შიგნით მას შემდეგ, რაც ზვიად ხარაზიშვილმა საკუთარი ავტომობილიდან აგინა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს. მე, როგორც ვთქვი, შეგვიძლია რომ ვნახოთ ის მასალა, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გადავიღეთ. აი, რაც ახლა თქვენ კადრში ნახეთ, როდესაც ერთ ადამიანს აკავებდნენ სპეცრაზმელები, სწორედ ამასთან დაკავშირებით საუბრობდით ჩვენ, ამის მერე განვითარდა ის მოვლენები.
მოვაკაცრავეთ, როგორც გითხარით, როდესაც ზვიად ხარაზიშვილმა დაიწყო ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების მიმართ გინება, ეს ჩანაწერიც არსებობდა, სულ ცოტა ხანში ჩვენ შეგვეძლება, რომ მაყურებელსაც შემოგთავაზოთ და ნახოთ, სულ რამდენიმე წუთის წინ მოხდა ეს ინციდენტი, როგორც გითხარით, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები უკვე არიან შიდა ტერიტორიაზე, სადაც არიან განლაგებული, გარეთ რჩება მხოლოდ კრიმინალური და საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები და ასევე პარლამენტის უკან შესასვლელთან არიან აქციის მონაწილეები, მათ გადმოინაცვლეს ისევ ამ ტერიტორიაზე და აქ იქნებიან საღამომდე, მანამ სანამ არ დაიწყა, არ დადგება 7 საათზე დაიწყება დიდი აქცია პარლამენტის წინ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ დაანონსებულია აქცია 7 საათზე, ქართულმა ოცნებამ პირველი მოსმენით მიიღო. რუსული კანონი და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს რუსთაველის გამზირდა, შესაბამისად ყველა, ვინც აქ არის დღეს და აქ იყო, ისმენა მაყურებელი რამდენიმე საათის განმავლობაში მათ კომენტარებს, მოუწოდებენ მოქალაქეებს, რომ აუცილებელია მათი დგომა დღეს რუსთაველის გამზირზე. ასეთია ვითარება აქ პარლამენტის უკან ტერიტორიაზე. ჩვენც რა თქმა უნდა ვრჩებით ადგილზე და ვაგრძელებთ მუშაობას.